Studentები tradițional არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სეგმენტი ჩვენი საზოგადოების და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენს ახალგაზრდებს სტუდენტებს მუდმივად ქონდეთ ინფორმაცია რა ხდება ქვეყანაში, რა არის ჩვენი პრიორიტეტები, როგორ ვითარდება და საიქმედის ქვეყანა, მით უმეტეს რომ ძალიან ბევრი ასპექტი ქვეყნის მოდერნიზაციის პროგრამის, რომელიც ახლა მიმდინარეობს, იქნება აქტუალური და ძალას შევა სწორედ მაშინ, როდესაც ეს ახალგაზრდები დაამთავრებენ უნივერსიტეტებს და ჩაერთვებიან უშუალოდ ჩაერთვებიან სახელმწიფოს მართვის და აღმშენებლობის პროცესში. ამიტომ მე ვფიქრობ, პოლიტიკ ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის და ზოგადად პოლიტიკური პროცესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტების და ახალგაზრდობის მონაწილეობა ამ პროცესში. შესაბამისად, ჩვენი განხილვის თემებიც იყო ძალიან კომპლექსური, ყველა საკითხი დაწყებული ეკონომიკით, შიდა პოლიტიკით, საგარეო პოლიტიკით და ყველა იმ თემით, რომელიც აწუხებს დღეს ქვეყნის მოსახლეობას და შესაბამისად სტუდენტებსაც.